რამდენიმე წუთში საქართველო-ესტონეთის ბიზნეს ფორუმი დაიწყება. ღონისძიებას მოგვიანებით ესტონეთის პრეზიდენტი და პრემიერი გიორგი კვირიკაშვილი შეუერთდებიან. მანამდე კი კერსტი კალიულაიდი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდა. რაზე ისაუბრეს მხარეებმა, ამას სოფო ხანაშვილი გვეტყვი. სოფო, გისმენთ. ერთსაათიანი დახურული შეხვედრის დასრულების შემდეგ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან განმარტავენ, რომ ესტონეთის პრეზიდენტი ძირითადად დაინტერესდა იმით, თუ რა განწყობა არსებობს საზოგადოებაში ევროინტეგრაციის პროცესთან დაკავშირებით და ამ გზაზე რა ნაბიჯები იდგმება. ასევე კერსტი კალიულაიდს დღეს არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებმა ინფორმაცია მიაწოდეს ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესებზე, მათ შორის საუბარი შეეხო საკონსტიტუციო ცვლილებებს, არჩევნებს, თვითმართველობის არჩევნებს, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩატარდა, და საარჩევნო კოდექსთან არსებულ სამოქალაქო სექტორის შენიშვნებს და ბუნებრივია დღევანდელი ერთსაათიანი განხილვის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო რუსული ოკუპაცია, ანექსისკენ გადადგმული ნაბიჯები და ბორდერიზაცია. მისი მესიჯი და მისი ინტერესი იყო ის, რომ საზოგადოებაში საქართველოში მნიშვნელოვანი არის დემოკრატიული რეფორმების გაგრძელება და ამ დემოკრატიული რეფორმების მუხტის წამოსვლა, მათ შორის პირველ რიგში მოქალაქეების მხრიდან. საუბარი დაეთმო საკონსტიტუციო რეფორმის თემას, არჩევნების თემას და სხვა მნიშვნელოვან საკითხებს. ვისაუბრეთ მიმდინარე ოკუპაციაზე, მაგრამ ვისაუბრეთ ასევე გაზრდილ ანექსიურ საფრთხეებზე. ვერავცდებოდით ბორდერიზაციის თემაზე საუბარს, რომელიც რუსეთის ხელში წარმოადგენს ერთგვარ ბრჭყალებში საფრთხობელას, რომელსაც ის იყენებს როგორც ჩვენი ქვეყნის შიგნით, ასევე ჩვენი მოკავშირეების ევროკავშირსა და ნატოში დასაშანტაჟებლად, რომ საქართველო ვერ გახდეს ვერც ნატოს და ვერც ევროკავშირის წევრი. ჩვენ საუბრობდით, რა თქმა უნდა, სასამართლოს რეფორმაზე და ის, რომ სასამართლოს რეფორმა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ვისაუბრეთ კორუფციაზე და ცხადია, აქ ერთის მხრივ აღსანიშნავია ის, რომ დაბალ დონეზე კორუფცია არ არის საქართველოში, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ გვაქვს უკვე ინფორმაცია ელიტურ კორუფციასთან დაკავშირებით. როგორც უკვე მოისმინეთ, ცოტა ხანში დაიწყება საქართველო-ესტონეთის ერთობლივი ბიზნეს ფორუმი, რომელსაც მოგვიანებით შემოუერთდება ესტონეთის პრეზიდენტი გიორგი კვირიკაშვილთან ერთად. მანამდე კი კერსტი კალიულაიდი მოინახულებს ოჯახური ძალადობის ცენტრს, ასევე ის გურგუნიჩი ამყოფს გმირთა მემორიალს. დღესვე დაგეგმილია იუნისეფისა და ესტონელების ერთობლივი პროექტის ფარგლებში ტექნიკის გადაცემა 151-150 სკოლაში. ასევე დღეს ესტონეთის პრეზიდენტი შეხვდება საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს. სამდღიანი ვიზიტის ფარგლებში კერსტი კალიულაიდი მოინახულებს საოკუპაციო ზოლს და ეს სამდღიანი ვიზიტი დასრულდება 2 ნოემბერს ქუთაისში სახელმწიფო უნივერსიტეტში საჯარო ლექციის გამართვის შემდეგ.